თქვენ გსურთ იყოთ დაცული. ჩვენ გირჩევთ, რა არის ამისთვის საჭირო. ჩვენ საუბრობთ კანონზე. ყოველ ოთხშაბათს 13 საათსა და 10 წუთზე ეთერში კანონის დროა. თქვენს პრობლემებს პროფესიონალ იურისტებთან ერთად განიხილავს ჟურნალისტი თამარ აბრამიშვილი. კანონის დროა. პირდაპირ ეთერშია გადაცემა კანონი, მე ჟურნალისტი თამარ აბრამიშვილი ვარ. დღეს თვის ბოლო ოთხშაბათია და ტრადიციულად გადაცემაში ერთი დაანონსებული თემა არ გვაქვს. ჩვენი სტუმარია საადვოკატო ბიურო კუბლაშვილი და პარტნიორების დამფუძნებელი იურისტი მარიამ კუბლაშვილი, რომელთანაც ვისაუბრებთ ბოლო პერიოდში განხორციელებულ საკანონმდებლო ცვლილებებზე. მსმენელს შეუძლია დარეკოს ტელეფონის ნომრებზე 292 11 88 292 11 99 დასვას მისთვის საინტერესო შეკითხვა და მიიღოს კონსულტაცია კვალიფიციური იურისტისგან. ასევე შეკითხვები შეგიძლიათ მოგწეროთ Facebook-ის გვერდზე კანონი რადიო იმედი. რა ვიცით კანონის შესახებ? როგორ დავიცვათ საკუთარი უფლებები და თავისუფლება? ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. დიდი მადლობა ქალბატონ მარიამ მონაწილეობის გადაცემაში. დღეს ოთხშაბათია და აქედან გამომდინარე ერთი დაანონსებული თემა არ გვაქვს, თუმცა მოდით ვისაუბროთ პრეზიდენტის ვეტო. ანუ რას ნიშნავს ეს ვეტო? თქვენ თავად თუ იზიარებთ პრეზიდენტის ვეტოს, ან რა შენიშვნები გაქვთ? მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის, აგრეთვე მივესალმებით მსმენელებს. რაც შეეხება ამ უახლეს თემას, პრეზიდენტის ვეტოს, ჯერ მოვყვები ქრონოლოგიურად საერთოდ რა თემაა ეს, რას ნიშნავს ნაფიც მსაჯულთა ინსტიტუტი და როგორ აწესრიგებს ამას დღეს მოქმედი სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსი. რეალურად ნაფიც მსაჯულთა სასამართლოს პრინციპის ორი დოქტრინა არსებობს მსოფლიოში, ეს მომდინარეობს უკვე 60-იანი წლებიდან. ეს არის ორი ძირითადი მოდელი, ერთი არის ამერიკული მოდელი და მეორე არის ევროპული მოდელი. ამერიკული მოდელი პირდაპირ მხარს უჭერს ბრალდებულის უფლებას. ანუ განმარტავ რას ნიშნავს. ბრალდებულის უფლება თვითონ აირჩიოს, ისე როგორც მას აქვს უფლება დუმილის და სხვადასხვა უფლებები, ეს ერთ-ერთი მისი უფლებაა, რომ აირჩიოს, განიხილავს თუ არა მის ბრალს და წარმოება იქნება თუ არა ნაფიც მსაჯულთა სისტემით გადაწყვეტილი. და ევროპული მოდელი უფრო საზოგადოებრივი კონტროლის ექვემდებარება და ამ შემთხვევაში ორივე მხარის ინიციატივებართვაა საჭირო. რაც შეეხება ამ ამერიკულ მოდელს უფრო ვისაუბრებდი ფართოდ, ეს პირველად იქნა ამერიკაში 1900 შტატებში 1966 წელს და ამერიკის უზენაესმა სასამართლომ მიიღო ცნობილი კეისი. ეს იყო მირანდა აშშ-ის წინააღმდეგ. და აქ დაფიქსირდა პირველი უფლება, რომ ბრალდებულმა აირჩია და მის ეს გადაწყვეტილება იქნება მიღებული ზუსტად ამ ნაფიც მსაჯულთა სისტემით. რაც შეეხება ჩვენს მოქმედ სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსს, რომელიც წინამორბედი მთავრობის მიერ იქნა მიღებული და ძალაში შევიდა 2011 წელს, რომელ მოდელს მიეკუთვნება, ზუსტად ეს არის სადაო. ჩემი აზრით, წმინდა იურიდიული კუთხით, ეს აქ ზუსტი კლასიკურად არც ერთ მოდელს არ მიეკუთვნება, ეს არის ორაზროვანი. ვინაიდან პირდაპირ წერია კანონში, რომ აუცილებელია ბრალდებულის თანხმობაც და ბრალდების მხარის თანხმობაც. ორივე მხარის თანხმობაა საჭირო. ეს იყო მანამდე, სანამ მოხდებოდა ეს ჩვენი ახალი რევოლუცია, სანამ შეიცვლებოდა ანუ ჩვენი პოლიტიკური მიმართულებები და უკვე რეალობა. დიახ, 1 ოქტომბრის შემდეგ განვითარდა, ვიცით როგორ მოვლენები და ეხლა როგორც ჩანს, პრეზიდენტის ვეტო არის უკვე იმ კუთხით, რომ აუცილებლად მიეკუთვნოს უფლება, ანუ თუ აირჩევს ბრალდებული, რომ იქნეს თუ არა განხილული მისი საქმე ნაფიც მსაჯულთა სასამართლოს მიერ, მხოლოდ ამ შემთხვევაში გადაწყდება, ანუ ვერ მიიღებს გადაწყვეტილებას ბრალდების მხარე, პროკურორი, რომ ამ გადაცემაში რამდენი იურისტიც ყველა ამბობს, რომ გარკვეულწილად ნიშნები იკვეთება იმის, რომ უფრო მარტივია იურისტებისთვის, ადვოკატისთვის, დაცვის მხარისთვის მუშაობა დღეს, ვიდრე იყო ეს წინა წლებში. თქვენ როგორ ფიქრობთ, აი რა გამარტივდა, რა მიმართულებით მოხდა გამარტივება და ადრე რა პრობლემები გექნებოდა და დღეს ამას აუცილებლად დავეთანხმები მთელი ჩემი სრული პასუხისმგებლობით. უპირველესად დავიწყებ სისხლის სამართლის პროცესებზე, იმიტომ რომ სამოქალაქო კუთხით კიდევ შესაძლებელი იყო ადრე მუშაობა. ახალი სისტემით, აი სწორედ აი ამ რევოლუციის შემდეგ, ასე რომ ვთქვათ, ნამდვილად შეიცვალა ყველაფერი და კერძოდ რაში.
ადრე სისხლის სამართლის წარმოება ფაქტიურად მიმდინარეობდა საპროცესო შეთანხმებების კუთხით. შეუძლებელი იყო ფაქტიურად არ დამდგარა გამომართლებელი განაჩენი. რეალურად ხომ? მე ჩემს პრაქტიკაში მე ვერ გეტყვით რომ ძალიან დიდი ხნის და განსაკუთრებული წლების 5 წელზე მეტი პრაქტიკა მაქვს, მაგრამ ჩემი კოლეგების მოხსენებით მე არ მსმენია არც ერთი გამომართლებელი განაჩენი. არა მცირედიც კი არა. საერთოდ არ მსმენია. ეს რაზე მეტყოლებს ამას ეს ფაქტია და აშკარაა, ხომ? აი რაც შეეხება უახლოეს პერიოდებს, უკვე მიმდინარეობს სამართლიანი სასამართლო რამდენი გამომართლებელი განაჩენი თქვენი დაცვის ქვეშ ყოფის გამოყენება სასამართლო. ეხლა უკვე 6 გამომართლებელი განაჩენია, მაგრამ სხვა ესე იგი მიმდინარეობს პროცესები და ზუსტად ჩემი მაღალი ალბათობის ეჭვით მივდივარ იმ დასკვნამდე, რომ შესაძლოა გამომართლებელი განაჩენიც იყოს. ნუ ამას ახლა სასამართლო გადაწყვეტს, მაგრამ გაგვიადვილდა მუშაობა ადვოკატის მიმართ კლიენტსაც აღუდგა ის რაღაც ნდობის პრინციპი და აღარ უწოდებენ რომ ადვოკატია მაინც რაში დამეხმარება თუ იცნობს ესე იგი პროკურატურაში ანუ ბრალდების მხარეში ვინმეს და შეძლებს ის მოლაპარაკებას ძალიან კარგი თუ არა და ჩვენ არ გვინდა რაც არ უნდა პროფესიონალი იყოს ეს მიდგომა შეიცვალა მსმენელია ხაზე მოდით მოусმინოთ მსმენელს პირდაპირ ეთერში ხარ დასვით შეკითხვა ან გამოთქვით გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ მოგესალმებით დასვით შეკითხვა ქალბატონო პირდაპირ ეთერში ბრძანდებით. ალო. გისმენთ პირდაპირ ეთერში ხარ დასვით შეკითხვა. უკაცრავად ისა. ჩვენ აქ ქონდა სახლი გაფორმებული ყველანაირად არა 92 წლიდანა. დიახ. ხო. ისე მოხდა რომ ეს სახლი ახლა გადაიფორმა სხვა და მე მან კუბლაშვილთან სააპელაციოში მქონდა სასამართლოი. და ვერაფერი ვერ გავაკეთე. ეს მთელი ცხოვრებიდან საერთოდ არაფერი არ გიგო ჩემ მეუღლეს და არაფერი არ გვერგო, სულ ყველაფერი ჩვენი გაკეთებულა და პლუს ამასა მე ისე მინდა რომ გავასაჩივრეს და შეიძლება ისე გავასაჩირო მე ესისა. ანუ ამ შემთხვევაში რა შეიძლება მას ურჩიოთ? მადლობა კითხვისთვის. რეალურად გაურკვეველია თუ რა საფუძვლით დაკარგა საკუთრების უფლება მისმა მეუღლემ. როგორც ამბობს 92 წლიდან იყო საკუთრება გაფორმებული მათზე თუმცა მეუღლემ დაკარგა და მე იქნა გასაჩივრებული და როგორც ჩანს საქმე მივიდა უზენაეს სასამართლომდე და უზენაეს სასამართლომაც არ დააკმაყოფილა მათი ეს მოთხოვნა. რა გარემოება შეიძლება გამოიკვეთოს? ანუ საუბარი ხშირად მიმდინარეობს ხელახალ გადასინჯვებზე. კი, ეს უკვე გადასინჯვები შეიძლება იყოს უკვე სისხლის სამართლის კუთხით, მე ამაზე ფართოდ ვისაუბრებთ, მაგრამ იგივე მხარეებს შორის, იგივე დავისაგნით, იგივე საფუძვლით ხადია ვერ შეძლებს უმთავრესია რა საფუძვლით დაკარგა საკუთრების უფლება მისმა მეუღლემ და რა იყო ამის საფუძველი თუმცა სასამართლომ რადგან მიიჩნია ეს უკვე არ მინახავს ახლა ეს გადაწყვეტილება და ზუსტად უბრალოდ ვერ გეკნებათ მობრძანდით ჩემი კომპანია არის კუბლაშვილი და პარტნიორები მდებარე კოსტავას ქუჩა ნომერ 71-ში და იქ შეგვიძლია რომ გაგიწიოთ კონსულტაცია ერთი მსმენელია პირდაპირ ეთერში, მოდით მასაც მისცეთ საშუალება რომ დასვა შეკითხვა, გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ. ალო, გამარჯობა. გამარჯობა, გისმენთ. ესეთი შეკითხვა მაქვს, ისეთ ვიმყოფებოდი სამოქალაქო ქორწინებაში. დიახ. და ნუ ერთმანეთს რამდენიმე თვის წინ დავშორდით. საერთო შვილი ყავს. უბრალოდ ცოტა დავიბენი, ანუ აღარ გავიგე კანონით როგორ არის ალიმენტის შემიძლია მოვითხოვო და საცხოვრებელი. დიახ, დიდი მადლობა შეკითხვისთვის. მადლობა კითხვისთვის. სამოქალაქო ქორწინებაში, ანუ რეგისტრირებულ ქორწინებაში, თუ იმყოფებიან მხარეები, მათ ყავთ საერთო შვილი, ცხადია, შეუძლია ერთ-ერთ მეუღლეს მოითხოვოს ალიმენტი, ხოლო რაც შეეხება საცხოვრებელს, თუ არ აქვს მას საცხოვრებელი და ბავშვის უფლებებიდან გამომდინარე და ბავშვის ინტერესებიდან გამომდინარე შეუძლებელია მის ისეთ გარემოში ყოფნა, მაშინ ამის თაობაზე სასამართლოში უნდა იქნეს არჩეული შეტანილი და გადაწყვეტილებას მიიღებს სასამართლო, როგორც მიიჩნევს. თუმცა ალიმენტის მოთხოვნის უფლება ნამდვილად აქვს. რამდენიმე წუთში დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში მცირე რეკლამის შემდეგ, მოსმენელს კი შევახსენებთ, მას შეუძლია დარეკოს ტელეფონის ნომრებზე 292 11 92 11 99 დასვა შეკითხვა ან მოგწეროს Facebook-ის გვერდზე კანონი რადიო იმედი. ჩვენ მზად ვართ პროფესიონალი იურისტების დახმარებით პასუხი გავცეთ თქვენს ყველა სამართლებრივ შეკითხვას.
ბრუნდებით პირდაპირ ეთერში ჩვენი გადაცემის სტუმარია მარიამ კუბლაშვილი. თქვენ მსმენელს შეუძლიათ დაერეკოს ტელეფონის ნომრზე 29211111199 დასვა შეკითხვა ან გამოთქვას მოსაზრება Facebook-ის გვერდზე. და მარიამ, რამდენიმე შეკითხვა არის Facebook-ის გვერდზე მოსული, მოდი მათაც ვუპასუხოთ. ერთ-ერთი ესეთ შეკითხვაა, თუ აქვს ადამიანს 10 წელი მისჯელი და ამ დროის განმავლობაში იმალებოდა, ითვლება თუ არა სასჯელი მოხდილად? არ ითვლება სასჯელი მოხდილად, იქიდან გამომდინარე, რომ არ დაწყებულა, დაკავების მომენტიდან იწყება სასჯელის მოხდის ათვლა. და ვინაიდან არ მომხდარა ეს, შესაბამისად არ ჩაითვლება. და კიდევ ერთი შეკითხვა, იცით, ჩემი სახლი დაანგრია ინვესტორმა, რომელსაც 3 წელში უნდა აეშენებინა ახალი და შევესახლებინეთ იქ. ამ დროის განმავლობაში კი მას ბინის ქირა უნდა გადაეხადაო, მაგრამ მან ქირა მხოლოდ 2 თვე გადაიხადა და ამის შემდეგ აღარ გამოჩენილა. რა უნდა ვქნათ ამ შემთხვევაში, ბინაც ამ დრომდე არ არის აშენებული? ხშირია ასეთი შემთხვევები, თუმცა ყოველგვარ ურთიერთობებს არეგულირებს ხელშეკრულება. არ მინახავს ხელშეკრულება და შესაძლებელია იქ არ წერია საერთოდ ეს შეთანხმება, თუმცა როგორც პრაქტიკაშია დანერგილი, ვალდებულია ესე იგი ინვესტორი, რომ მათ ეს ქირას თანხა აუნაზღაუროს იმ პერიოდში, სანამ ააშენებს სახლს. და ამ შემთხვევაში როცა არ უნდა ზღაურებს, ან შესაძლებელია სასამართლო დავა. მიმართონ სასამართლოს უპირველესად თუ აქვთ რაიმე ხელშეკრულება და ხელშეკრულებიდან გამომდინარე. თუ ეს ზეპირსიტყვიერია და ან სხვა რაიმეა, მაშინ ცოტა სადაუსაკითხია, ამიტომ ზეპირსიტყვიერი თუ აი შეთანხმება ხშირად იყო 90-იან წლებში, მას შემდეგ რაც დაიწყო სამშენებლო ბუმი, ზეპირსიტყვიერი შეთანხმებაც იყო გარკვეულწილად, იმიტომ რომ არ იყო ინფორმირებული საზოგადოება. ამ შემთხვევაში რა ხდება? ამ შემთხვევაში წამგებიან პოზიციაზე იმყოფება იმ მიწის მესაკუთრე. წამგებიანი, იმიტომ მეორე მტკიცების ტვირთი მეორე მხარეს შეუძლია დაამტკიცოს, რომ მან ეს საერთოდ საჩუქრად მიიღო, ან ამის ნებართვა, ზეპირსიტყვი არათვე მიიღო მიწის მესაკუთრისგან და ამის გამო ააშენა და ამის წინააღმდეგობა არც არავის გაუწევია. სმენელია ხაზე, მოდით ვპასუხოთ. გისმენთ პირდაპირ ეთერში ხარ დასვა შეკითხვა. მოგესალმებით. და მაინტერესებს სახლის ყიდვა მინდა კორპუსში. და ეს სახლი რეესტრში არ არის გატარებული, მაგრამ ამ ადამიანს აქვს საკუთრების უფლება და რას ვაკეთებ ამ შემთხვევაში? დიდი მადლობა შეკითხვისთვის. კი, მადლობა კითხვისთვის. ესე იგი, საკუთრების უფლება არ აქვს, ანუ ჯერ არ არის განშლა გაკეთებული. განშლა გულისხმობს საჯარო რეესტრში ბინა არ არის, მთლიანი სახლი არ არის ჯერ კიდევ დარეგისტრირებული. აქედან გამომდინარე რისკი მაღალია. ვინაიდან ეს მოხდება ყიდვა-გაყიდვის ხელშეკრულებით გაფორმებული, იგივე ნოტარიულად ან რეესტრშივე თუნდაც, თუმცა რისკის ფაქტორი, რომ მან მომავალში ეს ბინა გადაყიდული იქნეს სხვა პირებზე, მაღალია. ამიტომ ეს ამაზეც სალკე ფართო ანუ ნოტარიუსთან უნდა დაამოწმოს გარკვეული დოკუმენტები და რაღაც სამართლებრივი ბერკეტი უნდა გქონდეს, მაგრამ ძალიან ბევრი შემთხვევები ვიცით ჩვენ, რომ არაერთხელ შეიძლება ნოტარიულად გადაყიდვა. ანუ ერთ ნოტარიულ კანტორაში ერთ დღისით შეიძლება ერთი ყიდვა-გაყიდვის ხელშეკრულება ანალოგიურადვე ერთი საათის განმავლობაში შეიძლება 10 ნოტარიუსთა იმაში ოფისში მიხვიდე და დაარეგისტრირო საკუთრება, ამიტომ მერე უკვე რიგითობის პრინციპით არის, ვინ არის რეალური მყიდველი, ყველა კეთილსინდისიერი მყიდველია, კეთილსინდისიერების პრინციპი კი ძალიან მნიშვნელოვანი ცნებაა სამოქალაქო სამართალ წარმოებაში, ამიტომ ჩემი აზრით მე არ ვურჩევ ხოლმე ჩემს კლიენტებს და რჩევას ვაძლევ, რომ ცოტა ფრთხილად იყვნენ ასეთ საკითხებთან. კიდევ მსმენელია ხაზე, გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ. ხაბატონო მარიამ, აი რა არის, აი შეკრებითობის კანონი რომ მიიღეს, ხო, დამტკიცდა ეგ. დიახ. ხო და აი უკუქმედების მომენტში რა, თქვათ ორი მუხლი აქვს შეკრებილი პატიმარს. დიახ. აი როგორი პროცედურა იქნება და რა ხდება მაგ დროს? ესე იგი ერთი უნდა მოიხსოს, მეორე უნდა შეჭამოს, ხო? აი ეგრე მაგრამ მე სასამართლო პროცედურაზე არის ლაპარაკი. აი როგორ არის? სასამართლო რაღაც შუაში ერთი გამაგებინეს, თუ შეიძლება. კი ბატონო, დიდი მადლობა შეკითხვისთვის. მადლობა კითხვისთვის. ცოტა ბუნდოვანია ამისთვის. კი, ბუნდოვანია ამისთვის. ამას თანთქმის პრინციპი ქვია სისხლის სამართლის წარმოებაში. რეალურად პირს აქვს, ბრალდებულს აქვს 3 ბრალდება. ერთი 10 წლით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს, მეორე ვთქვათ 8 წლით, ან მესამე 2 წლით. ანუ ყველაზე დიდი სასჯელი ოდენობაში თანთქავს იმ ორ მცირედ
სასჯელის ესე სასჯელს და დარჩება 10 წელი. ანუ ამ შემთხვევაში თუ კითხვის დამსმელს ქონდა რაღაცა სასამართლოში რატო უნდა მიუმართო? ეს უნდა დაამტკიცოს ისე როგორც ამინისტიის კანონ პროექტი იქნა მიღებული, თუმცა შემდგომ მოხდა სასჯელო აღსრულების დეპარტამენტიდან გადაგზავნილი სასამართლოებში, სასამართლომ დაამტკიცა ეს ინდივიდუალურად ყველა პირზე და შემდეგ გადაუგზავნა. აქედან გამომდინარე, ზუსტად ანალოგიურად ხდება, სასამართლო დაამტკიცებს და გადაუგზავნის. ანუ მას გარკვეული მტკიცების ტვირთი და ასე შემდეგ. უბრალოდ ეს არის ფორმალური, კი, ფაქტურად ფორმალურია ეს. ნუ უშუალოდ ხდება. კიდევ ერთი მსმენელი ყავს, მოდით მივცეთ მასაც საშუალება დასვა შეკითხვა, გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ. ალო. გისმენთ ქალბატონო დასვა შეკითხვა. ალო. გისმენთ ქალბატონო თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. ასეთი შეკითხვა მაქვს, ბებო. დიახ. ვიყიდე ბინა. ძლის შემდგომლობით. შემდეგ საბუთები მომცა ყველაფერი და ამ ეს ბინა აღარ დამიმტკიცა, მე დავიმტკიცა ჩემმა ძალმა. და დავამაქვს ახლა ამაზე. და როგორ უნდა მოვიქცე, სასამართლოებს მივმართე, კოლეგიას მივმართე, ყველას, მაგრამ კანონი და სამართალი ვერსად ვერ ვიპოვნე. ძმამ გადმოუმტკიცა მაგას ბინა და მე დავჭი უბინაოთ, მე და ჩემი შვილი და ბინა კი გავყიდე ქუთაისში. უკაცრავად, კითხვა ვერ გავიგეთ კარგად. თქვენ იყიდეთ პირადად ბინა და მე თქვენ ძმამ როგორ დაურიგდით ჩემმა ძალმა, ბებო, გამარიგა მის ძმასთან. კი ბატონო. ბატონო და ფული შევატანიე სალაროში. ბინაში შემიშვეს, ცხოვრო ბინაში 9 წელიწადია. მერე ჩუმად გადაუმტკიცებია ბინა ჩემ ძალს, გაცილდა ჩემ შვილს და დავჭით ახლა ჩვენ ჰაერში ჩამოკიდებული მე და ჩემი შვილი. დიდი მადლობა შეკითხვისთვის. მადლობა დედა. მარიამ, აი რა შეიძლება ურჩიოთ ამ ადამიანს? სავარაუდოდ ამ შემთხვევაში ნასყიდობის ხელშეკრულება იქნება გაფორმებული ძმასა და დას შორის, იმიტომ რომ ესე იგი მის მარძალმა ძმისგან უნდა იყიდა ქალბატონს, ხომ? ურჩევს სასამართლოში შეიტანოს სარჩელი სხვადასხვა მოთხოვნით. ერთი მოთხოვნაა რომ საერთოდ ბათილად იქნას ცნობილი ეს ხელშეკრულება, იმიტომ რომ ვერ გამოვა ვერც ერთ შემთხვევაში კეთილსინდისიერი შემძენი ეს რძალი, ვინაიდან იცოდა იმის თაობაზე, რომ ქალბატონი ცხოვრობდა ამ ბინაში, ასევე თქვა რომ სალაროში შეიტანა თანხა, რაც გულისხმობს, მას აქვს მტკიცებულება თანხის შეტანის. ხო შეიძლება ხელზე კონდეს მიცემული ეს უფრო რთული დასამტკიცებელია და მოითხოვოს ამ ხელშეკრულების ბათილობა და მოტყუების დადებული გარიგება ამის შემდეგ. და ამ შემთხვევაში ან დაუბრუნდება თანხა, ან გარკვეულწილად წარიმართება დავა ქონებასთან დაკავშირებით. კიდევ მსმენელია ხაზზე, გამარჯობა. ბინის შეფასება გვინდა ქალბატონო. ყავს ორი მფლობელი. დიახ. და ამობენ რომ ამ შეფასებას აკეთებენ რამ სხვადასხვა სააგენტოები. დიახ. და ხო შეიძლება ისე მოხდეს რომ თქვა ერთი მოვიდა სხვა ფასად შეაფასა, მეორე მოვიდა სხვა ფასად შეაფასა და აი თუ შეიძლება ისე გაკეთდეს რომ მოხდეს ერთიდან შეფასება და ასე თქვა იმის მე თქვა რაღაც რეჟისორში დაყენება რომ აღარ შეიძლება. დიდი მადლობა მადლობა კითხვისთვის. რეალურად სასამართლოში ვერ ვიტყვით რომ უპირატესობა ენიჭება, თუმცა სანდოობის მაღალი ემით სარგებლობს სამხარაულის ლევან სამხარაულის სახელობის სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის ეროვნული ბიურო, რომელიც აღმაშენებელზეა და მას მიიჩნევს ხოლმე სარწმუნოდ საერთოდ სასამართლო და მიმართონ ამ ექსპერტიზის ბიუროს და შეაფასონ ბინა, მათ ყავთ აუდიტები და ამ შემთხვევაში პრობლემა არ შეექმნებათ. ანუ ის მას აინტერესებდა არის თუ არა კანონით დაშვებული რომ ყველამ სხვადასხვა ექსპერტიზის პასუხი წარადგინოს ამ შემთხვევაში. ხო შეიძლება, ძალიან ბევრი ესეთი კანტორა ასე რომ ვთქვათ, ბიუროებია და ოფისები აუდიტის და აუდიტების და ყველა აკეთებს თავიანთი შეხედულების ამებ, ხომ? ამიტომ ცოტა რთული სათქმელია, ყველა ერთ და იგივე სამართლებრივი სისტემით მოქმედებს, იგივე შედეგები აქვს, იგივე, მაგრამ მიმართონ ამ სამხარაულს და ამაზე იქნება ალბათ გადაწყვეტილება. კიჩერებული ყავს ხაზზე. გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ დასვა შეკითხვა. თავრობის კანცელარიას, ბატონ ივანიშვილის ხოვეთ შეჭრილები, ასე ქვია, ვართ უკვე 5-6 წელია ერთ შედობაში რაიონში. ხო და იქიდან მოვიდა ჩვენ გამგეობაში რომ განიხილეთ და გვაცნობეთ
შემდეგ განიხილეს აქ აცნობდეს რომ დაუწყიცოთ როგორც თვითონ ნუ ალბათ მდგომარეობებიდან გამომდინარე მაგას აღარ დაგეხსნით და რადგან ბატონ პრეზიდენტს აქვს იმისი უფლება რომ აჩუქოს პირდაპირ გაჩუქების წესია ასეთი როგორც ვიცით ჩვენ ცნობილია და თხოვეს რომ ჩაუდექითო პრეზიდენტთან შუამდგომლობაში და მათმა პრეზიდენტს კი არ გადაცეს, პრეზიდენტის ადმინისტრაციას კი არ გადაცეს, გადაცეს ეკონომიკის სამინისტროს და პასუხს არ გვაძლევენ ეკონომიკის სამინისტროს და დღეს ხვალ ასე გრძნობია და რა უნდა მოიმოქმედოს რომ ეს ორი მიმართულებით წავიდეს იქნება ვიცი. დიდი მადლობა შეკითხვისთვის. მადლობა კითხვისთვის. რეალურად ისეთ შემთხვევებში, როდესაც ამას უკანონო მფლობელობა ქვია, ხო? არამართლზომიერი გზით არის შეჭრილი და იყენებს საკუთრებას. როგორც ჩანს, ეს საკუთრება და ეს ქონება არის სახელმწიფოს. ეს არ არის კერძო პირის. გააჩნია რა ხნის მანძილზეა ეს მფლობელობა, ანუ თვითნებური მფლობელობა. რა რა ხნიდან მომდინარეობს და ასევე აყენებს თუ არა რაიმე ზიანს გვერდზე მყოფებს, ანუ მაცხოვრებლებს და ასე შემდეგ, რამდენი თანხმობა აქვს. შემდეგ უკვე ეკონომიკის სამინისტრომ და ვინაიდან გადაუგზავნეს, ამ შემთხვევაში საუბარი იქნება, ჩემი აზრით, უკვე აუქციონზე. მათ უკვე პრემიერ-მინისტრი ვერ გადასცემს პირდაპირ საკუთრებას ვერ აჩუქებს. ხო, პრემიერ-მინისტრი ვერ აჩუქებს მათ ვერანაირ ქონებას და სახელმწიფო ქონების ესე ჩუქება ცოტა არ იყოს ძალიან სპეციფიკური თემა. ანუ რა მიმართ ეკონომიკის სამინისტრო აგვიანებს პასუხის გაცემას, ესეთი შეკითხვა ქონდა. მიმართონ იურისტს, რომელიც ესე იგი ჩამოყალიბებულ წერილს დაწერს სამართლებრივად სწორად, სწორი კუთხით, გაიგებს იქ რა აგრეთვე მოითხოვონ გამგეობის წინადადება, რას ფიქრობს მათი რაიონის გამგეობა მის თაობაზე, ხომ არ არის ეს ხელშეშლა კონკრეტული პირების და ამის თაობაზე უკვე მიიღებენ პასუხს ეკონომიკის სამინისტროდან. ვინაიდან შეიძლება ზეპირად მიმართავენ და ამიტომაც დახმარება ჭირდებათ, რომელიც ამ დეტალები არის გასარკვევი გარკვეულწილად. კიდევ ორი მსმენელია, მოდით მათაც მიცეთ საშუალება დასვას შეკითხვა. გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ? ალო. გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ? ეს უკაცრავად დიოზიში, მაგრამ ისე მე გაწუხეთ რა. შეკრებითობის საკითხზე. ორი რაღაცა მაინტერესებს ძალიან გთხოვთ რა. აი თქვა ეს კანონი უკვე ქმედებაშია, თუ ქმედებაშია, აი ეს რა ქვია, სასამართლოს გადაცემის პროცედურა ვინ უნდა აწარმოოს? თვითონ საჯარო აღზრდობის დეპარტამენტმა თუ ჩვენ თვითონ რამე უნდა მოვიმოქმედოთ? თვითონ საჯარო აღზრდობის დეპარტამენტი აწარმოებს, როგორც ქალბატონმა მარიამმა განმარტა, ისევე როგორც ის იყო ამინისტიის დროს. ანუ სასამართლო განიხილავს ამ საკითხს და თქვენ მოგივათ უკვე წერილობით, რომ შეკრებითობის პრინციპი იქნება გაუნთქმებული ამ შემთხვევაში და კიდევ ერთი მსმენელია, სამწუხაროდ გაითიშა და მოდით Facebook-ზე გამოგზავნილ შეკითხვას გავცეთ პასუხი. ქალბატონო მარიამ, შეკითხვა არის ესეთი, რომ ადამიანი გვწერს, ცხოვრობდა დედასთან და ძმასთან ერთად სახლში და შემდეგ მოხდა, რომ დედამისი გარდაიცვალა, ანდერძი არ არსებობდა და ამ დროისთვის ჩაწერილნი ამ სახლში თვითონ ძმა, რძალი და შვილები. ანუ ამ შემთხვევაში რა უნდა გავაკეთო? კითხულობს ვის მიმართო? და ვინ არის პირველი რიგის მფლობელი ალბათ ეს აინტერესებს. დავიწყოთ იქიდან, უძრავი ქონება ვის სახელზეა? დედის, ხო? დედის, რომელიც გარდაიცვალა. აქ არის ჩვეულებრივი სამკვიდროს გახსნის წესი. ეს არის ჩვეულებრივი მემკვიდრეობა, მას ყავს ძმა და და, ხო? ძმა, ძმის შვილები და რძალი. ამ ჩაწერილები არის. ძმა პირველი რიგის მემკვიდრეები დედის იქნებიან, ანუ მათი მამა თუ ცოცხალია, მამა და შვილები. და მიმართონ მათი ნოტარიუსს. ამ შემთხვევაში შვილებს შორის გაიყოფა და არა უკვე ძმის შვილებს და რძალს. არა, იმ შემთხვევაში თუ გარდაცვლილია პირველი რიგის მემკვიდრე, მეორე რიგის მემკვიდრეზე გადადის მემკვიდრეობა. ამიტომ ამ შემთხვევაში არ გვჭირდება და მამაზე თუ ცოცხალია, მათ მამაზე და დაზე და ძმაზე იქნება 1/13 წილით გაფორმებული ეს მემკვიდრეობა მიმართონ ნოტარიუსს. კიდევ ერთი მსმენელი ყავს, მოდით მივცეთ მასაც საშუალება. გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ? მოგესალმებით, ქალბატონებო. მოგესალმებით. ძვირფასო მარიამ, ბინის ყიდვა გაყიდვის შემთხვევაში კანონი რამდენად გვავალდებულებს საშემოსავლო გადასახადს და რა შემთხვევაში? დიდი მადლობა შეკითხვისთვის. ბინის ყიდვა გაყიდვის შემთხვევაში გვავალდებულებს, ვინაიდან მინიმუმ 3 წლის განმავლობაში ყიდვა იყიდებინა
3 წლის განმავლობაში შენ კიდევ ერთხელ გაყიდე. ამ შემთხვევაში ვალდებული ხარ მისი რეალიზება. უკვე მოგების გადასახადი, ქონების გადასახადი გადაიხადო. ვერ იქნება. თუ უკვე 10 წლის ბინაა და მაშინ ამ შემთხვევაში არ იხდი არაფერს. როცა მივდივარ და ვყიდულობ ქონებას, აი უბრალოდ მივდივარ, აი გადავწყვიტე რომ წავიდე და ვიყიდე ქონება, ამ შემთხვევაში რაიმე გადასახადს ვიხდი? თქვენ არაფერს, გამყიდველი იხდის, თუ ვიძახი ეს აი ამ წლებში ჯდება და თუ ეს ძველი ბინაა და ასე შემდეგ აღარ. და მოდით კიდევ ერთი შეკითხვას, დაამთავრა იურიდიული ფაკულტეტი, თუმცა არ აქვს ჩაბარებული სალიცენზიო გამოცდები და თუ შეუძლია მუშაობა და სად შეუძლია მუშაობა, ესეთი შეკითხვა აქვს ადამიანს. თუ ესეთი კითხვა ადვოკატის კუთხითაა, შეუძლია თუ არა მას გავცემ პასუხს. ანუ ზოგადად იურიდიული ფაკულტეტი მაქვს ესე უწერია. იურიდიული ფაკულტეტის ბაკალავრის დიპლომით შესაძლებელია არაერთ დაწესებულებაში იურისტად მუშაობა. მაგრამ ადვოკატად ვერ დაიწყებს ჯერ, იმიტომ რომ აუცილებელია სალიცენზიო გამოცდების ჩაბარება და შემდგომ ერთწლიანი პრაქტიკა, რაც აუცილებლად უნდა იქნეს დარეგისტრირებული თვითონ ადვოკატთა ასოციაციაში და სწორედ შემდეგ აიღებს უკვე სერტიფიკატის მერე ამ ადვოკატის მოწმობას და ამის მერე შეძლებს. ჩვენი საეთერო დრო იწურება და არ შემიძლია კითხვა არ დაგისვათ. რამდენიმე საათის წინ გამოქვეყნდა ესეთი ინფორმაცია, რომ ჩვენი კოლეგა ჟურნალისტი, რომელსაც გამოუგზავნეს ამანათი, ერთ-ერთი ქვეყნიდან ამ ამანათში აღმოჩნდა, რომ იყო მარიხუანა. მან მიიღო ეს ამანათი და ამის შემდეგ უკვე შინაგან საქმეთა სამინისტრომ აღძრა საქმე ამ მიმართულებით. ანუ როგორ ვართ დაცულები ამ შემთხვევაში იგივე არაკეთილის მოსურნე შეიძლება იყოს, რომელიც ამანათს გვიგზავნის. ანუ რა ხდება ამ შემთხვევაში და როგორ შეიძლება დავიცვათ თავი? ბატონო, მადლობა კითხვისთვის. გაურკვეველია, ბრალდება არ გვინახავს, საიდან მოდიოდა, რა ურთიერთობა ჰქონდათ ამ გამომგზავნს და მას შორის რა საუბრები იყო, იქ აუცილებლად იქნება დასაბუთებული ეჭვი, რა სატელეფონო საუბრები იყო, ეს და რა აძლევს საფუძველს ბრალდების მხარეს, რომ პიროვნებას დააბრალონ, ასე რომ ვთქვათ, ესე იგი ნარკოტიკის მიღების ფაქტი, ხო, აქ საუბარია 260-ზე. 260-ზე ვისაუბრეთ. ამიტომ ის გარემოება, რომ დაამტკიცოს ამ პიროვნებას დაკავებულს. საკუთარი, ესე იგი, იცოდა ამის თაობაზე, ეკისრება ბრალდების მხარეს. თუმცა, ეხლა ესე ზეპირად ვიტყვით, რომ შეგვიძლია ვამტკიცოთ, რომ მან არ იცოდა, მაგრამ აუცილებლად იქნება ის გამოყარებული რაღაც საფუძვლებით. და შინაგან საქმეთა სამინისტრომ გაავრცელა ინფორმაცია, ეს ადამიანი დააკავეს, მაგრამ გაავრცელა ინფორმაცია, რომ შესაძლოა გადაკვალიფიცირება მოხდეს ამ საქმეს და აღარ აღიძრას 200 მნიშვნელოვანია იცოდა იმის თაობაზე, თუ არ იცოდა, რომ ამ ტვირთში იყო ნარკოტიკული საშუალება. თუ დამტკიცდა, რომ არ იცოდა, მაშინ ის გადაკვალიფიცირდება ყველა შემთხვევაში. ამის მტკიცების მოვალეობა ბრალდებელს და შემდეგ მართლების მოვალეობა კიდე დაცვის მხარეს ევალება. და კიდევ ერთი ინფორმაცია, რამდენიც ვიცი, უვადო პატიმრობა მისჯლები ინტერესებს იცავთ გარკვეულწილად და გაწვდიან ინფორმაციას და როგორც ცნობილია ისინი შიმშილობენ. ანუ რა მოთხოვნა აქვთ მათ და როგორია მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ დროისთვის? ამ დროისთვის დღეს უკვე ჩემთვის უცნობია, ვიცი რომ საავადმყოფოებში იყვნენ გადაყვანილი უმეტესობა, უკვე მე-9, მე-10 დღეა დღეს შიმშილობენ, რაც საგანგაშოა ჩემი აზრით. მათი მოთხოვნებია, რომ კერძოდ გადახედილი იქნეს მათი განაჩენები, მიიღონ გადასინჯვის კანონი, ვინაიდან მათ არ შეხებიათ არც ერთი შეღავათი. მოგეხსენებათ ამინისტიის კანონ პროექტით საქართველოში ყველა ბრალდებულს შეეხო შეღავათი და ყველაზე მინიმუმ მათ შეუმცირდათ 1/4 სასჯელი. ესე იგი ვადა. და ამის თაობაზე მათ მოვიდათ გადაწყვეტილებები სასამართლოდან, თქვენ ამ დანაშაულისთვის მათ ხო შეკრებითი აქვს ეს ხლა უადო პატიმრობა რომ მიუსაჯო პირს, ცხადია იქ ერთი დანაშაული არ იქნება. შეკრებითობით არის თქვენს კონკრეტულ მუხლს შეეხო ამინისტია, ასევე მეორეს, მესამეს, თუმცა თქვენ დაგჭათ გადაწყვეტილებით უადო პატიმრობა. ამაზე აქვთ მათ პროტესტი, მოგცენ საშუალება, რომ კიდევ ერთხელ ხელახლა დავამტკიცოთ, შევეცადოთ რომ დავამტკიცოთ რაში ვცნობთ ჩვენ თავს დამნაშავედ, რა იქნა იმ ზოგიერთი მათგანი ჯალათრულ სისტემას აბრალებს, რა იქნა მიღებული ამ სისტემიდან გამომდინარე, ხო, რომელზეც პროკურატურის მხრიდან გაკეთა განმარტებები, რომ შესაძლოა შეიქმნას და მოხდეს რა საქმეების იუსტიციის სამინისტრო ახორციელებს ამას, აუცილებლად შეიქმნება, მიმდინარეობს ამ კანონ პროექტზე მუშაობა და სავარაუდოდ მიღებული იქნება. და სხვა თემა, თუმცა ნასამართლეობასთან კავშირშია, Facebook-ზე მოგწერეს ესეთი შეკითხვა, რომ ნასამართლეობის მოხსნას რა პროცედურები სჭირდება? ანუ ამინისტიის შემდეგ გათავისუფლებას. კი ბატონო.
ამნისტიის შემდეგ გასულს, ანუ მას უნდა იყოს გასული ძირითადი ვადა, როდესაც მთავრდება სასჯელის მოხდა და 2/3 ვადის გასulis შემდეგ თუ მას რაიმე ცუდ საქციელში და ამდაგვარი მასში არ იქნება შემჩნეული, შეიტანოს სასამართლო მიიღებს ამასაც გადაწყვეტილებას, შეიტანს აიყვანს მის კანონიერ წარმომადგენელს, რომელიც სამართლებრივად დასაბუთებულად მიმართავს სასამართლოს და აბსოლუტურად სასამართლო პრეროგატივაა ამ გადაწყვეტილების. თუმცა ამნისტია ვისაც შეეხო და ამნისტია მთლიანად გათავისუფლდა, მათ არ ჭირდება დამატებითი. ამნისტია ვისაც შეეხო, მათ თლად მოეხსნათ მაგალითად 125 მუხლს და ასე შემდეგ. სრულად მოეხსნა ამინისტრირებულს შესაბამისი სასამართლოებაც მოეხსნა და მათ აღარ უწერიათ. დიდი მადლობა. პირდაპირ ეთერში იყო გადაცემა კანონი, მე მისი წამყვანი თამარა აბრამიშვილი ვიყავი, ბენი პირდაპირ ეთერის სტუმარი იყო მარიამ კუბლაშვილი, კუბლაშვილები და პარტნიორის დამფუძნებელი და იურისტი. დიდი მადლობა მარიამ, რომ მონაწილეობდი გადაცემაში. მომავალ 4 შეხვედრამდე გემშვიდობებით. ჩვენ მზად ვართ პროფესიონალი იურისტების დახმარებით პასუხი გავცეთ თქვენს ყველა სამართლებრივ შეკითხვას.